ხოლმეს ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საგამოძიებო კომისიის პირველი სხდომა პარასკევს გაიმართება. მანამდე კი კომისიის თავმჯდომარე არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდა. მხარეებმა კომისიის საომავლო სამოქმედო გეგმები და სამუშაო პროცესში მესამე სექტორის ჩართულობის საკითხები განიხილეს. უკვე ცნობილია, რომ მსგავსი შეხვედრები მესამე სექტორთან მომავალშიც გაიმართება და კომისიის მუშაობა საჯარო იქნება, იმდენად, რამდენადაც ამის საშუალებას კანონი იძლევა. კომისიის თავმჯდომარე ამბობს, რომ პარლამენტში დაბარებული იქნება ყველა ის პირი, რომელიც ხორავას ქუჩაზე მკვლელობის საქმესთან შეხებაშია. ამასთან საგამოძიებო კომისია საზარელი მკვლელობის შესახებ ყველა შესაბამისი უწყებიდან მასალებს გამოითხოვს. მე ვთქვი, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ კომისიამ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის მათ შორის იყო თუ არა რაიმე ტიპის მტკიცებულებების განადგურება ამ პროცესში, ჰქონდა თუ არა ფალსიფიცირებას დოკუმენტების, ან მონაწილეობდნენ თუ არა ის პირები ამ პროცესში, ვისაც წესით არ უნდა მიეღოთ მონაწილეობა, და სხვა მსგავს ტიპის საკითხები, რამაც საძლოა ხელი შეუშალა საქმეს ზეცაბრალდებოდა შედგენას და შემდგომ სასამართლოში განხილვებს პროკურატურის მხრიდან, რამაც არსებითი გავლენა მოახდინა საქმის მსვლელობაზე, ვფიქრობ, რომ ამ თემის მსჯელობა კომისიის მხრიდან იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ამ კომისიამ უნდა დაამტკიცოს, რომ მისი ძირითადი ფუნქცია არის ამ საქმეზე, რომელი კითხვებიც არსებობს, ამ კითხვებზე პასუხის გაცემა, რადგანაც ამ პასუხებს ელოდება საზოგადოება. საკითხი შეეხება როგორც ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობების საქმის გამოძებას, ასევე ამ მკვლელობებთან დაკავშირებით შესაძლო სხვა სამართალდამღოებს და დანაშაულების ჩადენას. საგამოძიებო კომისია აბსოლუტურად ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ გამოვლინდეს იმ პირთა ვინაობა, ვინც ხელი დააფარა დანაშაულის ჩამდენებს, ვინც გააყალბა ან გაანადგურა მტკიცებულებები, და კომისია არ მოერიდება არცერთი თანამდებობის პირს. ჩვენთვის არ არსებობს არავითარი ზედა ზღვარი. კომისიის წინაშე და საზოგადოების წინაშე კითხვებზე პასუხის გაცემა მოუწევს უკლებლივ ყველა თანამდებობის პირს, ვისაც ჰქონდა რაიმე შემხებლობა მაინც ამ სისხლის სამართლის საქმესთან.